გარასაკვირველია ეს მოწოდება არის დროული და დაგვიანებულიც არის. Tu vidíme, že čo čkova, námusí, syndisí, síschli, tam guli sme si jereba. On da dažde zda boj na parako, se schal chiertat. Mi arc Rusi zgadak debuli miša min, da darc Amerikelis. Rokor dasu es, da dade es, okor zmutaka, i sa ca atrojen magas. I vitoro, kama takot da uperi. Sam cukharot, da, ama spirda peru atskadeb. Tu es eri, argamok izdeba echla, ესე უფსკრულამდე დარჩა, ნაბიჯიც არ დარჩა. ეს ის უფსკრული კი არ არის, რომ საიდანაც ამოსვლა შევძლებთ ვერე ჩვენ. თუ ეს ერი არ შეიკრიბა, მართლად არ გამოხიზდა, ისე კი არა, რომ სალაპარაკოდ და გულის მოსაოხებლად და ბოლის გამოსაშვებად, როგორც ამბობენ, და გულზე ბჯიხის საცემრად. არამედ იმ გონიერებით, როგორც ხშირად შეკრებილა ქართველი ერი თავის დროზე, გადაგვიტანია ჩვენ ეს. დღეს არის ერთადერთი პროგრამა. ხსნა საქართველოსი. და როდესაც ამხელა მწერალი გეუბნება, ამხელა კაცი, რომელსაც არ დაკლებია ტანჯვა, წამება და გენეტიკური მზადყოფნა აქ იმისი. ის დიდი არისტოკრატია და შთამომავალია დიდი ქართველების. გეუბნება, რომ მოეგე კონს, ბოლოს და ბოლოს, ღვთისმშობლის წინაღარი ქვეყანა ვარ, ჩვენ ტყვილ არ ხდება ეს ყველაფერი. წერილი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე მგონი ესეთ პიროვნებები, როგორც ბატონ ჭაბუა, არ გვანებივრებენ ძალიან ხშირად ესეთ თავის წერილების გამოქვეყნებით. თან ესეთ დროს, როდესაც ესეთ მძიმე დრო არის საქართველოსთვის ყველანაირად და ის ერთობის მიმართ მოწოდება მისი მხრიდან, მე მგონი უფრო ავტორიტეტული მოწოდება, ვიდრე იგივე პარტიები, რომ ერთმანეთს მოუწოდებენ და ასე შემდეგ. და ამას უნდა მოუსმინოს, მე მგონი, ტელმა ერმა და ეს ნაბიჯები, ეს გზებიც დასახულია. Да, мне кажется, я вам к зазону цавидеть.